მოგესალმებით. ისმის ხო? კარგი. ორი სიტყვით გეტყვით. მათ შორის მინდა რომ გაიგონონ სამართალდამცავებმა, მე 22 წლიდან მუშაობ სახელმწიფო სამსახურში. ეს პარტია ჩამოყალიბდა ერთი კვირის წინ. ყველა ახალგაზრდა ხალხია, ესე იგი, შეუდგნენ პოლიტიკურ საქმიანობას და ყველანაირად გულშემატკივრობ პირადად მე. აი მოვედი დღეს ხუთშაბათს აქ 8 საათზე შვიდობიანი კულტურული ღონისძიება ითხოვენ სამართლიანობას. ამდენი პოლიცია არის მობილიზებული. ეს არის ჩემზე ზეწოლა, როგორც მოქალაქეზე, რომელიც გულშემატკივრობ ამ ხალხს. შორი განათების ფარები აქვს ჩართული, ეს არის ჩემზე ზეწოლა, როგორც მოქალაქეზე, რომელიც გულშემატკივრობს ახალ წამოწყებას. მე როდესაც გავედი რუსთაველზე არჩევნების შემდეგ, გვერდით ამომიდგა იქიდან აქედან ქალბატონები, ყოფილი პრეზიდენტის ბატონი მიხეილ სააკაშვილის ფოტოებით და დამიწყეს გადაღება. ეს იმიტომ კი არა, რომ მე ვერ ჩიმას რამეს, არა, ეს იმიტომ, რომ მოახდინონ ჩვენი როგორც კოლექტიური ნაცმოძრაობის იდენტიფიცირება და ჩვენი გაიგივება იმ დანაშაულებებთან, რაც მაშინ ხდებოდა. აი ესე კლავენ ჩვენ ინიციატივას. აი ესე კლავენ სამართალს, ესე კლავენ პოლიტიკურ ცხოვრებას ქვეყანაში. და ამის მსხვერპლი მარტო ჩვენ კი არ ვიქნებით. იქნებით თქვენ, თქვენი ოჯახებიც, ჩვენც, ჩვენი ოჯახებიც და აი ამ განათების, შორი განათება მე ჩააქრო, რომ გადავიღე უკვე. აი ამ განათების ქვეშ ბედნიერი საქართველო ვერ იქნება. გისურვებთ ყველას, ჩვენს თავებსაც და თქვენ ოჯახებსაც უსურვებ, რომ ბედნიერ და სამართლიან საქართველოში გვეცხოვროს. აღგაშენოთ ყველას.